ნომერი 19. სტივ ჰარისი. გინდათ იცოდეთ, ვინ არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი და დახვეწილი ბასისტი მძიმე როკისა და ჰევი მეტალის ისტორიაში. მიუხედავად იმისა, რომ Iron Maiden-ის სახე ფრონტმენი ბრიუს დიკინსონი ან თუნდაც მათი თილის ძმა ედია, სტივ ჰარისი არის ის ადამიანი, ვინც ამ ყველაფერს ამუშავებს. ის Iron Maiden-ის ნამდვილი ლიდერი და სულიერი წინამძღოლია. იცით რა არის გამაოგნებელი? ზოგიერთ ფანს შეიძლება არ ესმოდეს, მაგრამ აშკარაა, რომ მას საკმაოდ გრძელი ფრჩხილები აქვს იმისთვის, რომ სიმებს დაკვრისას გამოჰკრავს. ეს ან მტკივნეულია, ან მართლაც უნიკალური სტილია. გარდა გამორჩეული ბას-პარტიებისა, რომლებიც ხშირად რთული სტრუქტურისაა და გიტარის რიფებს იმეორებს, ან აძლიერებს, მან შექმნა მეტალის ისტორიაში ყველაზე დაუვიწყარი რიფები. ისეთი კომპოზიციები, როგორიცაა The Trooper, Run to the Hills და Hallowed Be Thy Name, მხოლოდ მისი შექმნილია. გულწრფელად რომ ვთქვათ, ვერ იქნები საუკეთესო თუ არ გაქვს.